დანერგე მომავალი სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტომ მონაწილეების გადამზადების პირველი ეტაპი დაასრულა. პროექტის ფარგლებში დაფინანსებულ ბენეფიციარების სავალდებულო ტრეინინგი სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამეცნიერო-კვლევით ცენტრის ჯიღაურას ტერიტორიაზე ჩაუტარდა. პროგრამაში მონაწილე 14 ბენეფიციარი სხვადასხვა მიმართულებით გადაემზადდნენ. ტრეინინგის მიზანია ბენეფიციარებმა შეისწავლონ თანამედროვე ინტენსიური და ნახევრად ინტენსიური მრავალწლიანი კულტურის სწორი მოვლის საშუალებები. გადამზადებულ ბენეფიციარებს დღეს სერტიფიკატები გადაეცათ. და თუ გინდა გავაგრძელოთ მერე შემდგომ კიდე. კი ბატონო. ურთიერთობები. პროექტი ითვალისწინებს არა მარტო ბაღების გაშენებას და ფინანსურ დახმარებას ბენეფიციარებზე, არამედ მათ დატრეინინგებას, თეორიულ პრაქტიკულ სწავლებას. პროგრამა ითვალისწინებდა ტექნიკურ დახმარებასაც, თვითონ მცენარეთა მოვლის საშუალებებზე, ასევე გასხვლის პრაქტიკულ ტექნოლოგიებზე და მორწყვისა და მცენარეთა კვებით უზრუნველყოფის საკითხებზე. ძალიან ბევრი რამე გავიგე, ადგილზე გაცნობა, პრაქტიკა, მით უმეტეს უფრო მეტს მაძლევს თეორიული მასალაც, რა თქმა უნდა, ძალიან სასარგებლო იყო, მაგრამ პრაქტიკა, უშუალოდ პრაქტიკა და შენ თვითონ შენს მიერ გაკეთებული მეტს გაძლევს.